რეგიონიდან 70 სპორტსმენი ჩაერთო. 2004-2008 წლებში დაბადებულები ერთმანეთს 8 წონით კატეგორიაში შეაჯიბრნენ. გამარჯვებულებს მედლებით ასევე და სიგელები გადაეცათ. ტურნირი აჭარის ქართული ჭიდაობის ფედერაციის ორგანიზებით გაიმართა. მე ვფიქრობ, რომ აღნიშნული ტურნირი დამსწრე სპორტსმენებს კიდევ უფრო მეტ სტიმულს, მეტ მოტივაციას მისცემს საიმისოთ, რომ ისინი სპორტის ეროვნულ სახეობაში აქტიურად იყვნენ ჩართული და თავიანთი აი ამ შემართებით, თავიანთი გამოხატული ნიჭიერებით და ქართული ჩოხისადმი სიყვარულით უფრო მეტს მიაღწიეს. ჭიდაობდი 1960-იან წლებში წყინვალეთ ჩატარდა და მიხარია გრძნობ გამახსენდა ჩემი ახალგაზრდობა. ძალიან მოხარული სპორტის სახეობი, დავითარებ 6 თვის წინ და რავი, ეხლა არის შეჯიბრება, მონაწილეობ, დღევანდელი შეჯიბრება მოვიგე და კიდევ ბევრი იმედები მაქვს. ალბათ ვფიქრობ, რომ შრომა დამიფასდება. ასეთი იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის.